Aversi წარმოგიდგენთ. Სამედიცინო რადიო გვერდს იმედის კლინიკა სერგო კობალავასთან ერთად. Aversi გისურვებთ ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს. Aversi იმედის კლინიკის სპონსორი. Მოგესალმებით მეგობრებო, სერგო კობალავა უძღვები სამედიცინო რადიო გადაცემა იმედის კლინიკას, რომელიც პირდაპირ ეთერში იმუშავებს დღეს შაბათს 8 ივლისს 9:00 საათის განმავლობაში. თქვენს ყურადღებას მოვითხოვ და ფრიად საინტერესო და აქტუალურ საკითხს გავაშუქებთ. ეს თემა დაინტერესებს ძალიან ბევრ რადიო მსმენელს, დაინტერესებს დარწმუნებული ვარ, რადგან საკითხი ძალიან აქტუალურია და ის პრობლემა რა პრობლემაზეც დღეს აიგება, გამოშვება, ერთობ გავრცელებულია ზოგადად პოპულაციაში, მათ შორის ჩვენს ქვეყანაში. ვინ იქნება ჩვენი სტუმარი, რა თემას შევეხებით, ამას რამდენიმე წუთში აუცილებლად გეტყვით, შეგახსენებთ იმ რამდენიმე საჭირო ინფორმაციას, რომელიც ალბათ დაგჭირდებათ, რათა აქტიურად ჩაერთოთ ჩვენი გადაცემის მიმდინარეობაში. პირველ რიგში ეს არის ტელეფონის ნომრები 2-92-11-88, 2-92-11-99. ამ ნომრების საშუალებით შეგიძლია დარეკოთ სტუდიაში და კითხვა ჩვენ სტუმარს დაუსვათ პირდაპირ ეთერში. კითხვების გამოგზავნა შეგიძლიათ ფეისბუქის საშუალებით, მისამართზე რადიო იმედი, იმედის კლინიკა. ჩვენ კი რამდენიმე წუთში მივესალმოთ დღევანდელ სტუმარს. გაუჩნდებით ჯანმრთელობას. იმედის კლინიკა ღია ყოველდღე. მას დღეს მოვიწვიეთ ავერსის კლინიკის ექიმი, ენდოკრინოლოგი ქალბატონი ანა ხარჩილავა და შევარჩიეთ შემდეგი თემა: ფარისებრი ჯირკვლის ავტოიმუნური დაავადებები. თავდაპირველად გავშიფროთ, რა არის ზოგადად ავტოიმუნური დაავადება, ავტოიმუნური პროცესი და როგორ აზიანებს ის ფარისებრ ჯირკვალს. რა პათოლოგიები გამოვლინდება ყველაზე ხშირად ფარისებრ ჯირკვლის ავტოიმუნური დაზიანების დროს, დამახასიათებელი კლინიკური გამოვლინებები და ყველაზე მთავარი და საინტერესო მესიჯი. როგორ უნდა მოიქცეს ერთის მხრივ პაციენტი და მეორის მხრივ ექიმი იმ შემთხვევაში, თუ დასმულია ფარისებრ ჯირკვლის ავტოიმუნური დაზიანების დიაგნოზი? ყველაზე სწორი თანამედროვე აქტიკა, როგორც დიაგნოსტიკის, ასევე მენეჯმენტის კურნალობის და რჩევები. ქალბატონ ანას მივესალმები, დიდ მადლობას გადავხდი მობზანებისთვის. მოგესალმებით, გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. ნუ სერგო, მივესალმები რადიოსმენელებს. ქალბატონ ანა, პირველ რიგში, როგორც თქვით, გავშიფროთ, რა არის ავტოიმუნური დაზიანება, ზოგადად პროცესის არსი და ფარისებრ ჯირკვალში უშუალოდ რა პრობლემები ვითარდება შესაბამისი პროცესის დროს. ბატონო, მოდი ჩვენ ავტოიმუნურ დაავადებას განსაზღვროთ 20 სიტყვით, განსაზღვროთ, რა არის იმუნური სისტემა. ეს არის სპეციალური ორგანოების და უჯრედების რთული ქსელი, რაც იცავს ჩვენ სხეულს სხვადასხვა უცხო აგენტებისაგან. იმუნური სისტემის უნარია ამოიცნოს და შეტევა მიიტანოს საკუთარ უჯრედებზე. ფიზიოლოგიურ მდგომარეობაში იმუნური სისტემა არ რეაგირებს საკუთარ უჯრედებსა და ქსოვილებზე. მისი ფუნქცია არის ვირუსებთან, მიკრობებსა და სხვა უცხო ფაქტორებთან ბრძოლა. ხოლო რაც შეეხება ავტოიმუნურ დაავადებებს, სახელწოდებიდან გამომდინარე, უკვე ადვილად მისახვედი არის, რომ ეს არის ავადმყოფობები, რაც პროვოცირებულია საკუთარი იმუნიტეტით, ანუ ხდება ავტო საკუთარი იმუნიტეტის დაზიანება. ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ესე იგი, ფარისებრი ჯირკვლის უჯრედები აღიქმება როგორც უცხოთ. უცხოთ და ხდება გამოყოფა ისეთი იმუნოგლობულინების, ანუ ანტისხეულების, რომლებიც იწყებს საკუთარი ორგანოს დაზიანებას. არის თუ არა ენდოკრინოლოგიაში მასალები, თუ რატომ ხდება ასეთი უცნაური გადართვა იმუნური სისტემისა და რატომ აღიქმს ფარისებრ ჯირკვალს როგორც უცხო სხეულად, უცხო აგენტად და იწყება მისი ნამდვილი ბრძოლა? სამწუხაროდ ამისი ზუსტი მიზეზები არა გვაქვს, თუმცა დაახლოებით გამოხატულია რამოდენიმე ფაქტორი, შინაგანი და გარეგანი ფაქტორები, რომელიც შინაგან ფაქტორებს დაუშვათ მოისაზრება, ესეთი იგი გენური მუტაცია, რომლის დროსაც ლიმფოციტები წყვეტენ რომელიმე ორგანოს ან გარკვეული უჯრედების იდენტიფიკაციას და ამ შემთხვევაში დიდი ალბათობა იმ პირებში განვითარდეს ავტოიმუნური დაზიანება ფარისებრის, ვისი ოჯახის წევრიც არის დაავადებული, ან გადატანილი აქვს ან ფარისებრის ავტოიმუნური დაზიანება, ან რომელიმე ავტოიმუნური დაავადება.
ასევე შეიძლება გარეგანი ფაქტორები იყოს მიღებული ანუ გარეგანი ფაქტორებიდან ძალიან მძიმე ან გახანგრძლივი ინფექციური დაავადებები, რომელთა გადატანის შემდეგ იმუნური უჯრედები იწყებენ არაადეკვატურ ქმედებებს. Და გარემოს ფაქტორები, მაგალითად რადიაციული ან მზის რადიაციაც ასევე ხელს უწყობს ამ დაავადების განვითარებას. აქტუალობა რამდენად ხშირად აკითხავენ დღესდღეობით ენდოკრინოლოგებს ამ პრობლემით და რამდენად ხშირად ისმება ფარისებრი ჟირკვლის ავტოიმუნური დაავადების დიაგნოზი? Da, tu ar trebui calta scăsi pe urat ucru cearbos. Diec. Să bămiți pacientepși. Diec, diec. Calta scăsi metat cearbos. Uite, mama gata, bine, da, hlăbă, bine. Șuit ceru prometia, calbutonepși, ganuitare, bă, autoimunuri daziene, bă, bis, pari se bris autoimunuri daziene, bă, bis. Rece, heba, actualubas, jamtelubim, sople organizații, smunețeme, bit, pari se bris, da, hlăbă, de bips. Endocrinul patologie, șoris meori adgeli ucirau șacrienii diabetis șemdec, autoimunuri tiroidit, da, tirotoxicos, să spun că... Soplioși da hlăb, de cu sasamuz da hut milion adamienze, meți aghinișne ba endemuri cirui. Da, sua tiroidului patologie, da, geniliarum, ovălț liurat, parisep circulis, da, avă de bebi, da, hlăb, huti procente tisteba. Aki da gamum dinare, ce i trebuie cuatro, actualuria, da, ziritadi pacient tarau de nobat, uprometat, mugmartaus, sustat parisep circulis, autoimunuri, da, ziane bebis, diagnostici sa tu, misim, cornalobis. Ეს წარმოგდგინეთ სიტუაცია, როდესაც რაღაცა მიზეზების გამო, რას თქვენ გადაცემის დასაწყისში ახსენეთ, იმუნურმა სისტემამ არასოდეს აღიქვა ფარისებრი ჯირკვალი, წარმოიდგინა ის როგორც უცხო სხეული და დაიწყო მისი ნამდე ბრძოლა. Რა დაზიანება ვითარდება ამ დროს? Ანუ რა აკლდება ორგანიზმს? Ამ პირიქით შესაძლებელია, რის სიჭარბე არსებობს ამ დროს? Ak gachnia tviton antisheulebis titris momatebas sva sva gvari antisheulebi aris rodesats aris egret zodebuli antisheulebis tiroperoksidazas mimart tu tiroglobulinis mimart am shemtkhovashi es antisheulebi azianeben farisebris ksovils jamtel ujredebs gardakmnian isini shemaertebel ksovilat da anu dafibrozeba khteba am farisebris ksovilis da khteba ufunktsio shesabamisat ik jansaghi ksovili agarari romelits მოყობს ჰორმონს, ეგრეთ წოდებულ თიროქსინს და ტრიიოთირონინს. აქედან გამომდინარე ვითარდება ჰიპოთირეოზი, ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დაქვეითება. Ხოლო როდესაც ხდება სტიმულაცია, ანუ ანტისხეულების გამოყოფა თიროტროპული ჰორმონის რეცეპტორების მიმართ, აქ ხდება პირიქით სტიმულაცია ფარისებრის ჰორმონების და ხდება ფარისებრის ზომებში გადიდება და ხდება ჭარბად გამოყოფა ჰორმონების, რაც არის უკვე ეს ეგრეთ წოდებული ბაზედოვის დაავადების, დიფუზური ტოქსიური ჩიყვის თუ გრეივსის დაავადების სინონიმებია ეს ყველა ამ დაავადებების წარმომქმნელად. პირველ პათოლოგიას თუ არ ცდები ჰაშიმოტოს თიროიდიტი ქვია, ეს ტერმინი ასევე ცნობილია რადიომსმენელებისთვის. დიახ, ავტოიმუნური თიროიდიტი, ანუ ჰაშიმოტოს თიროიდიტი. ძალიან მოკლედ, მოდით, რა კლინიკურ სიმპტომებს უნდა მივაქციოთ ყურადღება, გავამოხილოთ ამ საკითხზეც ჩვენი აზრი და მივაწოდოთ რადიომსმენელებს ინფორმაცია. Ibatonul mai ჰაშიმოტოს თიროიდიტი არის პირველად აღმოჩენილი ავტოიმუნური დაავადება. Პირველად იგი 1912 წელს იაპონელმა ქირურგმა ჰაკარუ ჰაშიმოტომ აღწერა და ამიტომ მის პატივსაცემლოდ ეწოდა ამ დაავადებას ასევე ჰაშიმოტოს თიროიდიტი. Amis buneba Hashimoto's daavadeba 7 ger upro khshiria khalebshi vidre mamakatsebshi es zemotats vaxsenet da mati damakhasiatebeli atse vtkat klinikuri simptomebidan არის დაღლილობა წონაში, მატება, ფერმთალი ან შეშუპებული სახე, სიცივის შეგრძნება, სახსრების და კუნთების ტკივილები, ყაბზობა, მშრალი და გათხელებული თმა, მენსტრუალური პერიოდების არარეგულარობა, დეპრესია, პანიკური აშლილობები, შეშუპებები განსაკუთრებით პერიორბიტალური და ქვემოკიდურების შეშუპებები, პრობლემები დაორსულებასა და თვითონ ორსულობის წარმართვის პერიოდში, ხშირად არის თვითნებური აბორტების მიზეზი და მეხსიერებისა და მეტყველების დარღვევებთანაც გვაქვს საქმე. Ეს რაც შეეხება ავტოიმუნურ თიროიდიტს, ხოლო რომ განვიხილოთ ბაზედოვის დაავადება, ამ შემთხვევაში გვაქვს ცოტა განსხვავებული
Surati, acari qualaferi pirikit pliusit, ik tu zonashi kleb, mateba aris, acari zonashi kleba, kuntebis sisuste, khelebis kankali probleme, zilis probleme, gulis cemis achkarebebi, ritmis darghoebebi, da, aseve zalyan damakhasiatebeli simptomi aris egzoftalmi, egre tsodebuli tvalebis gadmokargula, ist gabrazebuli, shesakhedaoba ak patients. Შესაძლებელია რომ შემოვა ჰაბიტუსისაც კი მიხვდეს ენდოკრინოლოგი რომ იქ არის ფარისებრი ჯირკვლის პრობლემა როგორც ჰიპოთიროზის შემთხვევაში ასევე ჰიპერთიროზის შემთხვევაშიც ძალიან საინტერესოა თვითონ ზომა ფარისებრი ჯირკვლის აქვე გავშიფროთ ის ტერმინი რასაც მოსახლეობა იყენებს ჩიყვი ეს დაავადება არ არის ეს არის ზომაში მატება ფარისებრი ჯირკვლის აი თვითონ ეს ჩიყვი ანუ ზომის პრობლემა ახასიათებს თუ არა ავტოიმუნურ დაზიანებას მოგახსენებთ, ჩიყვი, როგორც ასეთი, არის უკვე პათოლოგია, როდესაც არის ფარისებრი ჯირკვლის ზომაში გადიდება, აქვე დავაკონკრეტებდი, ქალბატონებში ეს ზომები დაახლოებით ქვედა ზღვარი არის 9-დან 18 მილილიტრამდე, მამაკაცებში არის 9-დან 25 მილილიტრამდე. Თუმცა ქვედა ზღვარი ძალიან ესეთი სათუა ვარიაბელურია, რადგანაც ვიღაცისთვის, როდესაც წონით მოდის 43 კილოგრამიანი გოგონა, მისთვის ფარისებრის მოცულობა 6 მილილიტრი შეიძლება იყოს აბსოლუტურად ნორმალური. Ამ შემთხვევაში მნიშვნელობას ვანიჭებთ ჰორმონალურ პანელს, როგორი აქვს ჰორმონები. Თუ ნორმალურია, მისთვის შესაბამისად ეს 6 მილილიტრიანი ფარისებრის მოცულობა არის აბსოლუტური ნორმა. Ამიტომ ჩვენ უფრო ვაქცევთ ყურადღებას ზედა ზღვარს, ასე ვთქვათ, ქალბატონებში 18, მამაკაცებში 25. Zogat populațiași ყველა დაავადება ზოგადად მოიაზრებენ და ამბობენ როგორც ჩიყვს. Თუმცა ჩიყვი არის მხოლოდ და მხოლოდ ფარისებრი ჯირკვლის გადიდება, რომელიც ახასიათებს როგორც აუტოიმუნური თიროიდიტის, ასევე ბაზედოვის დაავადებას და ასევე კვანძოვანი და არაკვანძოვანი ტოქსიური თუ არატოქსიური ჩიყვის შემთხვევაში. Რომელიც ხალსახად არის მხოლოდ და მხოლოდ ფარისებრი ზომებში გადიდება. Ანუ დიაგნოსტიკის თვალსაზრისით და ჩვენ ამ თემას გადაცემის მეორე ნაწილში უფრო რთულად შევეხებით, ესე იგი, ვიქცევით როგორ პირველ რიგში ეს არის ანამნეზი პაციენტის და დამახასიათებელი კლინიკური გამოვლინებები, სიმპტომატიკა, რასაც ყურადღება უნდა მიექცეს, პლუს აუცილებლად ეხოსკოპიური სურათი ფარისებრი ჯირკვლის, პლუს აუცილებლად ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონების რაოდენობა სისხლში და პლუს იმ ანტისხეულების რაოდენობა, რაზეც გვაქვს დღეს საუბარი. Ანუ ეს ხუთი მონაცემი ჩვენ აუცილებლად გვჭირდება, რათა ზუსტად დავსვა დიაგნოზი და ვაკონტროლოთ მდგომარეობა შესაბამის პაციენტებთან. Თუმცა კიდე დამატებითი კვლევები არის, რომელსაც სავარაუდოდ, როგორც ვთქვით, მეორე ნაწილში მოგახსენებთ, მაგრამ ეს არის მინიმუმი, რაც თქვენ ჩამოთვალით, რომ ექიდან დავიწყოთ, არის თუ არა პრობლემა ფარისებში. Ეს არის ზუსტად ის, რაც ეხოსკოპია, თიროიდული ჰორმონები, ანტისხეულების განსაზღვრა. დიდი მადლობა, ჩვენ დაახლოებით 3-4 წუთი გვაქვს დარჩენილი გადაცემის პირველი ნაწილის დასრულებამდე. Მოდით იმ კითხვებს შევუყვეთ, რაც რადიომსმენელებმა გამოაგზავნეს და გარკვეულწილად დღევანდელ საკითხს ეხება და საკმაოდ საინტერესო კითხვებია. გადადის თუ არა ჩიყვი გენეტიკურად შთამომავლობაში აინტერესებს რადიომსმენელს? Ზემოთ მოგახსენეთ კიდევაც, ანუ თვითონ დაავადება არ გადადის გენეტიკურად, უბრალოდ გადადის ის გენური მუტაცია, რომელიც ჰქონდათ მათ ნათესავებს. Ანუ დაავადება როგორც ასეთი გადამცემი არ არის. Თუმცა ძალიან ხშირია აი ამ გენური მუტაციის გადაცემის გამო ახლო ნათესავებში არსებობა და ოჯახის წევრები, როგორც წესი, ძალიან ხშირად მეც და ალბათ ყველა ენდოკრინოლოგს ეყოლება ოჯახის რამოდენიმე წევრი ამა თუ იმ ფარისებრის აუტოიმუნური დაზიანებებით. Არ არის აუცილებელი, რომ ჰაშიმოტოს თიროიდიტი ჰქონდეს და შვილს თუ შვილიშვილს აღმოაჩნდეს ჰაშიმოტო, შეიძლება მას ბაზედოვის დაავადება. Ანუ აქ არის ზუსტად ის, რომ წინასწარ განწყობა არის აი ამ ანტიგენების ფარისებრი ჯირკვლის აუტოიმუნურის დაზიანებისა და არა კონკრეტულად დაავადების. Мне гони калмарте. А радиета онда дайцват, ро максималурат шемцирдес чиқвис ганвитарэбис риски.
Nu dieta strat ce e chiar barod, deci autoimunuri da ziane pe bze sau brut dieta a actualuri arări. Am să mă trăvășe u proiect de pizituri da va de pe bze drosro, deci pare să brizgadi de bachte baiodis simțiri se degat. Urcăt paciente pe u prometat iodire boli marilis mire bazda iodire boli producte bis mire baz rogurt plus cuis producte pșiam. Suam L-tiroxin sucoi hutițele, șeid lebătoare, am asta zona mateva gamoițuia. Ლასაც ორგანიზმი განიცდის. Აქედან გამომდინარე, თვითონ L-tiroxinის მიღება არ იწვევს ზონაში მატებას, არამედ თვითონ დაავადება იწვევს ზონაში მატებას და მიდრეკილება აქვთ ასეთ პაციენტებს. Ამ შემთხვევაში L-tiroxini აუცილებლად უნდა დაინიშნოს და შესაბამისად ხელი შეუწყოს პაციენტმა კვებით და ფიზიკური დატვირთვით. Dindi madloba, chven patara sareklamo chireli gvaqs gadatsemashi, kitkhobs amuutsurat autsileblat meore natsilshi da ganavgzobt chven ziritat temas, tema ki gakhvat varisebri jirglis autoimmunuri daavadebebi, kaldoni Ana Kharchilova, chveni stomari randomime tsutchi dagibrundebit. Gaurtovits jamtelobas. Imedis klinika. Ria Ovalkan. Zeldeva მეგობრებო, იმედის კლინიკა, ჩვენი საუბრის თემა გახლავთ ფარისებრი ჯირკვლის ავტოიმუნური დაავადებები, კალტონი ანა ხარჩილავა, ავერსის კლინიკის ექიმი ენდოკრინოლოგია ჩვენი სტუმარი. Უცებ დავასრულოთ ის კითხვები, რაც გამოგზავნილია რადიომსმენელების მიერ. სამი წლის ბავშვს სვიოდა თმა, გამოკვლევების შედეგად ექიმა დაგვისვა სწორედ ეს დიაგნოზი, ანუ ფარისებრი ჯირკვლის ავტოიმუნური დაზიანება. Რამდენად განკურნებადია ეს პათოლოგია? Ეს პათოლოგია, რა თქმა უნდა, განკურნებადი არ არის, რადგანაც ანტისხეულებს ჩვენ ვერ მკურნალობთ, მკურნალობთ მხოლოდ მის მიერ დაზიანებულ შედეგებს, ანუ ჰიპოთირეოზის რეგულირებას. Ეს არის ქრონიკული დაავადება და მუდმივად ესაჭიროება ამ შემთხვევაში კონტროლი და ალბათ უფრო მართებული იქნება, ვთქვათ, მართვადი არის. Მართვადია. Ქრონიკული მართვადი და კომპენსირებადი, როდესაც ყველაფერი არის სწორად წარმართული ექიმის და პაციენტის მიერ. ჩემს დას ფარისებრ ჯირკვალში ჰქონდა ორი კვანძი, ერთი წლის წინ გაუკეთეთ ბიოფსია და არაფერი აჩვენა. დღეს კი გვეუბნებიან საოპერაციოა, რადგან სიმსივნურად გადაგვარებული უჯრედები ჩანსო. Შეიძლება თუ არა ერთ წელიწადში ეს მომხდარიყო? Იცით, აქ ცოტა გაურკვეველია, ამაზე ზუსტი პასუხი გაქცევთ, როგორი კვანძი იყო, რომელი კვანძი იყო, არაფერი აჩვენა, რას ნიშნავს, იყო კოლოიდური კვანძი, სავარაუდოდ შემიძლია ვივარაუდო. Შესაძლებელია, რა თქმა უნდა, ერთ წელიწადში არა ის, რომ განვითარებულიყო კოლოიდური კვანძიდან სიმსივნე, არამედ ის ბიოფსია, როდესაც გაკეთდა უშუალოდ რომელიღაცა წერტილში მოხვდა, იმ უჯრედებში არ ამოვიდა რაღაცა სიმსივნური უჯრედები და სავარაუდოდ ქონდათ. აქ გასათვალისწინებელია, კვანძი გაიზარდა, არ გაიზარდა და ასე შემდეგ. ზუსტ პასუხს სამწუხაროდ ვერ გავცემ. Ბევრი ნიუანსის არარსებობის გამო. ძალიან მოვიმატო წონაში მაქვს შიყვი. ეშველება თუ არა რაიმე წონას. Ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა შესაბამისი პათოლოგიის დროს. დიახ, მოგახსენეთ ეს უკვე, რომ თვითონ ჩიყვი, როდესაც არის კომპენსირებული, როდესაც არის ჰორმონი ზუსტად შერჩეული და ადეკვატურ დოზას ღებულობს, ამის გამო პაციენტი არ მოიმატებს. ანუ ჩიყვი არ ნიშნავს, რომ აუცილებლად წონა გქონდეს. Იქ შეიძლება რაიმე სხვა ენდოკრინულ მეტაბოლური პროცესები მიმდინარეობდეს და მათ მიმართ სჭირდება ესეთი ყურადღება და ჩარევა. თუმცა აქვს მიდრეკილება და აქვს ამის ეს როდესაც აუტოიმუნური უბრალოდ თიროიდიც გვაქვს საუბარი, ამ შემთხვევაში წონაში მატებისკენ აქვს მიდრეკილება. Magram ar nișnăvs ro autsileblat es aris mizezi da kheli chaviknivt sheidzleba sva mizezi iqos da sjirdebodes mas sva gamoklovebi da kurnaloba shesakhans da bolo kitkva sheidzleba adamians ekoze parisebr jirglis zomebi normashi khondes magram am dros paralelulot iqos darqovuli hormonuli balansi
რა თქმა უნდა, ძალიან ხშირია ის, რომ ეხოს ულტრაბგერითი გამოკვლევით შეიძლება პათოლოგია არ გამოვლინდეს და იყოს ჰორმონები მომატებული, ან პირიქით იყოს ჰორმონები მომატებული და ეხოსკოპიურად ეს არ იყოს ასახული ულტრაბგერით სურათზე. ამიტომ მნიშვნელოვანია როგორც ულტრაბგერის გაკეთება, რომ გავიგოთ როგორი სტრუქტურა არის, როგორი ექოგენობა არის, კვანძები არის თუ არა, ზომები ფარისებრის, ხოლო ჰორმონალურად როგორ არის, ამისთვის ჰორმონალური პანელის ჩატარება არის აუცილებელი. ორივე ერთად უკვე გვაძლევს სრულ სურათს, აქვს თუ არა პაციენტს ფარისებრის დაზიანება. დიდი მადლობა რადიო მსმენელებს საინტერესო კითხვებისთვის. გართულებები მაინტერესებს, რას უნდა ველოდოთ ფარისებრი ჯირკვლის ავტოიმუნური დაზიანების შემთხვევაში და განსაკუთრებული კონტინგენტის პაციენტებში როგორ მიმდინარეობს ეს პრობლემა, მაგალითად ორსულებში? მოგახსენებთ, ყველაზე მძიმე გართულება ეს არის თიროტოქსიული კრიზი, ასე ვთქვათ, როდესაც შორსწასული არის მდგომარეობა, პაციენტი არ არის გამოკვლეული და ეს სიმპტომები იმატებს დროთა განმავლობაში. სამწუხაროდ დღესდღეობით კიდე გვხვდება, რა თქმა უნდა, ერთეულებია ესეთი, მაგრამ მოსახლეობა მაინც უნდა იცოდეს, რომ ამის საშიშროება არის, რომელიც საყურადღებოა და როგორც კი თიროტოქსიული დაავადების სიმპტომები გაჩნდება, პირველ რიგში გამოიკვლიონ ფარისებრის ჰორმონები და დააზუსტონ აქვს თუ არა მათ ეს პრობლემა, თუ არის დროულად ჩარევას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ხოლო რაც შეეხება ორსულებში, ორსულებში მეტად მნიშვნელოვანია ჰიპოთირეოზი. დღესდღეობით გინეკოლოგები ძალიან კარგად და აკადემიურად უდგებიან ამ საკითხს და იკვლევენ ყველა ორსულს, თუმცა არსებობს ისეთი შემთხვევები, როდესაც თვითონ პაციენტი იგვიანებს გინეკოლოგთან მიმართვას, არის ორსული და აუტოიმუნური თიროიდიტი, ასე ვთქვათ, ჰიპოთიროიდოზი, მათ უდგინდებათ უკვე ორსულობის გვიან ვადაზე, მეორე ტრიმესტრში, ასე ვთქვათ. როდესაც ალბათობა იმისა, რომ ბავშვის გონებრივი ფიზიკური ჩამორჩენილობა შეიძლება იყოს ჰიპოთიროიდოზის ბრალი, აი ეს გამოგვეპა როს. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ახალგაზრდებმა რეპროდუქტიულ ასაკში, როგორც ქალბატონებმა, ისე მამაკაცებმა, გამოიკვლიონ ფარისებრის ჰორმონები, რათა თავიდან ავიცილოთ იგივე უშვილობის პრობლემები ან აბორტების შემთხვევები და თვითონ ბავშვის ჯანმრთელობაზე ვისროვნო და დავგეგმოთ ეს ყველაფერი. მენეჯმენტი ძალიან საინტერესო თემას მიუახლოვდით. ალბათ ყოლია თუ ამრავი პაციენტი, ვინც რეგულარულად იკონტროლებს ფარისებრი ჯირკვლის საწინააღმდეგო ანტისხეულებს, სისხლში დასტა ანალიზების ნებისმიერი მატების შემთხვევაში ძალიან ეშინია, რომ გამწვავდა სიტუაცია, კურნალობა არ არის ეფექტური. თუმცა როგორც ჩვენ გადაცემის დასაწყისში ვისაუბრეთ, გადაცემის დაწყებამდე უფრო სწორედ, ეს არ არის მნიშვნელოვანი ის ნიშანი, რომელიც მიგვითითებს კურნალობის ეფექტურობაზე და მიღწეულ შედეგებზე. როგორ უნდა ვაკონტროლოთ პაციენტის მდგომარეობა ფარისებრი ჯირკვლის ავტოიმუნური დაზიანების შემთხვევაში? რამდენად ხშირად უნდა იაროს ენდოკრინოლოგთან? რა ანალიზები უნდა ჩაიტაროს აუცილებლად და რას უნდა ეფუძნებოდეს კურნალობის ეფექტურობა ამ დროს? აქ პირველ რიგში გასათვალისწინებელია, რასთან გვაქვს საქმე. პირველ რიგში გავერკვიოთ, რა დაავადებაზე ვსაუბრობთ. არის აუტოიმუნური თიროიდიტის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ყველა ანტისხეულის გამოკვლევა არ არის საჭირო. ამ შემთხვევაში თიროტროპულ ჰორმონთან, თიროქსინთან და ტრიიოთირონინთან ერთად ვაკეთებთ ანტიპეროქსიდაზას მიმართ ანტისხეულებს და თიროგლობულინის მიმართ ანტისხეულებს, რათა დავაზუსტოთ აი ამ ჰაშიმოტოს თიროიდიტის არსებობა თუ ავტოიმუნური თიროიდიტის დაზიანება. ეს ხდება დიაგნოზის დაზუსტების მიზნით, თუ ვიცოდეთ, ეს ჰიპოთიროიდოზი არის განვითარებული ავტოიმუნური თიროიდიტის შედეგად, თუ რაიმე სხვა მიზეზით შეიძლება იყოს ჰიპოთიროიდოზი. ამ შემთხვევაში მხოლოდ ერთჯერადად გაკონტროლება ამ ანტისხეულების საკმარისია, რომ დიაგნოზი დაისვას. შემდეგ მისი კონტროლი არ არის აუცილებელი, რადგანაც კურნალობის პრინციპებზე ეს არ აისახება. ჩვენ ანტისხეულებს, როგორც ესეთი, არ მკურნალობთ, მკურნალობთ მხოლოდ მის დაზიანებას, ანუ ჰიპოთირეოზს. ამ შემთხვევაში მეორე და მესამე ჯერზე, როდესაც გვაკითხოს პაციენტი, ვაკონტროლებთ მხოლოდ თიროტროპულ ჰორმონს და შეიძლება რიგ შემთხვევებში თავისუფალ თიროქსინს ვაკონტროლებთ.
ხოლო რაც შეეხება ტოქსიკოზის შემთხვევაში, ამ შემთხვევაში ვაკონტროლებთ აბსოლუტურად ყველა ანტისხეულს და დამატებით ვაკეთებთ ასევე ფარისებრ ჯირკვლის სინციგრაფიას, რომელზედაც არ გვისაუბრია ჯერჯერობით ჩვენ და ძალიან მნიშვნელოვანი კვლევა არის, ეს არის რადიონფარ პრეპარატის შეყვანა. Intravenurat, așa cum contrasti, romelric, midis, pirdapir, da, chteba parisebris, mierș, tantkma. Dar le-am nișnulovania, bazedovis, funcția sunt ramdine, dar i momate, bolide, dar le-am nișnulovania, se vede odisat, kvanzovani, cipui, guapsta, fervadgent, kvanzovani, oxiuriari, tu bazedovis, da, vade, bam, șem, trăvași. Bazidovis davades kvanzovani toksiuri chiqvis shemtkhovashi xteba kholod izolirebulat kvanzis hiperfunktsia ixateba kholod farisebris kvanzi es nishnovs ro patsient aqs funktsiuri avtonomia es tsoto sva tema aris autoimmunuri dan magram akve tvkat tintigrafiaze მინდოდა გამახლობენ ყურადღება. Და რიგ შემთხვევაში, როდესაც კვანძი გვაქვს, ამ შემთხვევაში შეიძლება ჩავატაროთ დამიზნებითი ასპირაციული ბიოპსია, რათა გავიგოთ რა დონის უჯრედებისგან შედგება ეს კვანძები. მკურნალობა ყოველთვის საჭიროა თუ არა, როდესაც დაისმება ავტოიმუნური თიროიდიტის ან გრეივსის დაავადების დიაგნოზი. Ძალიან კარგი შეკითხვა იყო. Autoimunuri დაზიარებების, ანუ მხოლოდ ანტისხეულების მომატების გამო მკურნალობა არ ინიშნება, რა თქმა უნდა. Endocrinologii ერთვება მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც ეს ანტისხეულები უკვე ხდება აგრესიული საკუთარი ორგანოს მიმართ, იწყებს მათ დაზიანებას და ხდება ჰიპოფუნქციის თუ ჰიპერფუნქციის განვითარება. Მხოლოდ და მხოლოდ ამ შემთხვევაში ვერჩებით ჩვენ. Მანამდე დავასროთ ორგანიზმს, სანამ დააზიანებს. Manamde არ არსებობს ჯერჯერობით მკურნალობა ანტისხეულების დაქვეითების, რადგან ეს არის ქრონიკულად და შესაძლოა პაციენტი იყოს მატარებელი უბრალოდ ამ ანტისხეულების და მთელი ცხოვრება ისე განვლოს, რომ არც განვითარდეს მასთან ავტოიმუნური დაავადება. Იყოს ის პატარა ტიტრით მომატებული და არ მოხდეს არანაირად დაზიანება. Მაშინ რას უმკურნალოთ? Ანუ რეალურად ვაკონტროლოთ მდგომარეობას, სიმპტომების გაჩენის და ჰორმონული დისბალანსის შემთხვევაში ვიწყებთ უკვე აქტიურ მკურნალობას. Დიახ, როგორ არის, როდესაც დავადგენთ უკვე, რომ აქვს მას აუტოიმუნური თიროიდიტი, თუმცა არის ეუთიროიდული მდგომარეობა, ანუ ჰორმონები არის ნორმალური, ამ შემთხვევაში ვურჩევთ 3-6 თვეში ერთხელ კონტროლს. Tiroidropul hormonebisa, holo tu upro adre pacientse ezqeba esa tu is simptomebi rat zemot mogaxsenet, am shemtkhovashi upro adre ikontroleps hormonebs. Didi madloba da bolos rchevebi, nodit sumireba moaghtinot qualapris aras dges, razes dges visaubre da rchevos miwatsdit chesabamisi kontingentis pacientebs endokrinologiskan. Rchevebidan shesadzlo esti განსაკუთრებული რჩევები მივცეთ აქტუალობიდან გამომდინარე, რომ ყველა პაციენტმა, ყველა ადამიანმა აწუხებს, არ აწუხებს და სიმპტომები აქვს თუ არა აქვს, გაიკონტროლოს ფარისებრის ფუნქცია, რომელიც ზოგად პოპულაციაში 5 წელიწადში ერთხელ მაინც უნდა იკეთებდეს ადამიანი, როგორც არ უნდა არ აწუხებდეს რამე. ხოლო როგორც კი ჩნდება რაიმე ჩივილები, სამწუხაროდ პაციენტები დადიან სხვადასხვა სპეციალისტებთან, ხარჯავენ უამრავ ფულს, მკურნალობენ და შედეგი არის ნული, როდესაც პაციენტს აქვს ფარისებრის დისფუნქცია. Პირველ რიგში მივაქციოთ ამას ყურადღება, განსაკუთრებით ორსულები, განსაკუთრებით დაგეგმა მოხდეს ორსულობის და უკვე პრობლემის დადგენის შემდეგ უყურადღებოთ არ მოვეპყროთ ჩვენს დაავადებას, რადგანაც ძალიან ბევრი პაციენტი არის, რომ ღებულობს 8 წელიწადი თიროქსინს და შეწყვიტა, ვეკითხებით რატომ? დავიღალე, არ არსებობს. Თქვენ აკეთებთ ფარისებრს მაგირო და დაღლა არ შეიძლება ტაბლეტის მიღების. ესეთი შეიძლება. დიდი მადლობა. Მადლობ. დღეს საუბრობდი თემაზე ფარისებრი ჯირკვლის ავტოიმუნური დაავადებები. ავარსის კლინიკის ექიმი, ენდოკრინოლოგი ქალბატონი ანა ხარჩილავა იყო ჩვენი სტუმარი. Მადლობა საინტერესო საუბრისთვის, ქალბატონო ანა. Მე იმედი მაქვს, რომ მოალშეფოთ დაგემშვიდობებით. Amit am uțurut imediat clinicii șabatis gamușeba, o șabatis dam clau ganmoc zopt gata ce mata ciclus. Nahumdis. Aversi, aversi, gisurat, jangtelovas, destulier simșuides, destulier simșuides. Aversi, imediat clinicii sponsor.